დავუბრუნდეთ ისევ source-ში შექმნილი პროექტის მთავარ გვერდს. პირველი ნაწილი, როგორც ხედავთ, არის PPP პროექტის განსახორციელებლად საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრული ეტაპები, როგორც არის იდენტიფიცირება და ინიცირება, მომზადება და ასე შემდეგ. ხოლო ქვედა ნაწილში ვხედავთ უკვე source-ის სტანდარტულ ფუნქციონალს PPP პროექტის განსახორციელებლად, რომელიც შესაბამისობაში არის მოყვანილი საქართველოს კანონმდებლობასთან. მოდი დავაჭიროთ ზედა ნაწილს, მაგალითად იდენტიფიცირება და ინიცირება. ფანჯარა, რომელიც გაიხსნება, შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის პროექტების მენეჯმენტის ფანჯარა. ანუ მაგალითად იდენტიფიცირებისა და ინიცირების ეტაპზე განსაზღვრული გვაქვს რაღაც განსახორციელებელი ამოცანების რაოდენობა, რომელიც ჩვენს მიერ სტანდარტულად განისაზღვრა, თუმცა პრაქტიკაში საჭიროების აღმოჩენის შემთხვევაში ეს task-ები შეგვიძლია განვავრცოთ, ან პირიქით თუ ზედმეტად დეტალიზებული არის, შევამციროთ. მაგალითისთვის თუ პროექტის ინიციატორი არის საქართველოს ეკონომიკის რადგადი განვითარების სამინისტრო, ერთ-ერთი ამოცანა არის, რომ ეკონომიკის სამინისტრო ავსებს პროექტის კონცეფციის ბარათს, ეგრეთ წოდებულ PCN-ს. მოდი დავაჭიროთ აღნიშნულ tasks და როგორც ხედავთ, შეგვიძლია აღნიშნული დავავალოთ ჩვენი სამინისტროს ქვეშ დაქვემდებარებულ პირს, ამ შემთხვევაში მხოლოდ ერთი იუზერი მაქვს შექმნილი, მივცეთ დაწყების თარიღი და მივცეთ დასრულების თარიღი. ასევე განსაზღვროთ, არის თუ არა დამოკიდებული კონკრეტულ გასულ ეტაპზე ამ task-ის შესრულება. ანუ პრერეკვიზიტი უნდა არსებობდეს თუ არა, უბრალოდ იქნება თუ ასე ვიტყვით. და კონკრეტულ რომელ task-ზე შეიძლება იყოს ეს ნიბლი. და შევინახავთ. როგორც ხედავთ, ამ task-ისთვის deadline-ად განსაზღვრული ჰქონდა 30 სექტემბერი და რადგან არ აგვიტვირთია ფაილი, არ მოგვიწოდებია კონკრეტული ასე ვთქვათ, დასაბუთება, რომ ეს დავალება შესრულდა, გაწითლდა. შეგვიძლია აღნიშნულს ვალიდაცია გავუკეთოთ, რომ ვითომ ავტვირთებთ დოკუმენტი, დავაჭიროთ yes, როდის შესრულდა, მივცეთ confirm და ეს დავალება შესრულებულად ჩაითვლება და როგორც ხედავთ, გამწვავდა. სხვა task-ებისთვის არ მომხდარა deadline-ის განსაზღვრა, ამიტომაც თარიღი არ ჩანს. მოდი რაიმე deadline-ი მივუთითოთ, მაგალითად 26 ნოემბერი. იყოს დღევანდელი. და არ განვსაზღვროთ არანაირი predecessor. დავაჭიროთ save. როგორც ხედავთ, გაჩნდა task-ის დაწყების თარიღი და დასრულების თარიღი. როდესაც ყველა task-ი შესრულდება, შეგვიძლია ვთქვათ, რომ პროექტის იდენტიფიცირების ეტაპი დასრულებულია და გავუკეთოთ ვალიდაცია. მოდით შემდეგ ვიდეოში განვიხილოთ პროექტის კონცეფციის ბარათის შევსების